საქართველოს ბანკის და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს პარტნიორობით კი მსოფლიოში წამყვანი ბიზნეს აქსელერატორი 500 სტარტაპსი აქსელერაციის პროგრამას აქტიურად განაგრძობს საქართველოში. სწორედ 500 Georgia's პროექტის ფარგლებში საქართველოს ბანკს უკვე ჰყავს პროგრამაში ჩართული სტარტაპების საკუთარი ტოპ 5. ესენი არიან Nextcell-ი, Cargon-ი, Cardiel-ი, Faber-ი და Stake-ი. ვცდილობთ თათია კაკაშვილის სიუჟეტში ნახოთ, როგორ მიმდინარეობს პროცესი. Nextcell-ი, Cargon-ი, Cardiel-ი, Faber-ი და Stake-ი. ეს საქართველოს ბანკის ტოპ 5 რჩეული სტარტაპ კომპანიაა, რომელიც მსოფლიოში წამყვან ბიზნეს აქსელერატორის 500 სტარტაპსის აქსელერაციის პროგრამას აქტიურად განაგრძობს. პროგრამის პარტნიორი სწორედ საქართველოს ბანკი და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოა. Акселерациის პროგრამის სტარტაპების, სტეკისა და კარგონის იდეის ავტორები საკუთარი ბიზნესის კონცეფციაზე გვიყვებიან და ამბობენ იმასაც, რომ ახლა მთავარი გამოწვევა акселерациის მეორე რაუნდში მონაწილეობაა, რომელსაც სწორედ საქართველოს ბანკის ინვესტიციით გააგრძელებენ. საბოლოოდ კი ორივე ნაკადიდან შერჩეული ტოპ 10-დან ორი რჩეული სტარტაპი ინვესტორებს საკუთარ პროექტს უკვე სილიკონ ველიზე წარუდგენს. Cargon-ი არის ციფრული ლოგისტიკური პლატფორმა, რომელიც აკავშირებს ტურისტულობას გადამზიდვასთან. მოგესალმებით, ეს არის სახმელეთო გადაზიდვები და ტურისტულობას შესაძლებლობა აქვს რამოდენიმე ხილავზე დიდი საჭერის მეშვეობით სწრაფად დაუკავშირდეს ტურისტის გადამზიდვას. 500 სტარტაპში მონაწილეობამ დიდი გამოცდილება მოგცა მთელ გუნდს Cargon-ისას. მოგესალმებით, 500 სტარტაპი არის წამყვანი ორგანიზაცია მსოფლიოში, არიან ექსპერტი მენტორები, რომლებიც სფეროებიც მოიცავს მარკეტინგს, სტრატეგიას, პროდუქტის განვითარებას და გაყიდვებს. შესაბამისად, ზუსტად ამ სფეროებში მივიღეთ დიდი გამოცდილება. 500 სტარტაპის მეორე ტური დაგვეხმარება ჩვენი აპლიკაციის, სერვისის გლობალურ ბაზარზე გასატანად. Stake-ი შეიქმნა 2018-ში, შემთხვევით შექმნა ჩვენმა პროდუქტის დიზაინერებმა. შემდეგ ავტვირთეთ ისეთ პლატფორმაზე, სადაც ფასდება ხოლმე ესეთი ახალი პროდუქტები და მივიღეთ იქიდან ძალიან კარგი გამოხმაურება. აღმოჩინეთ, რომ ხალხს ესეთი პროდუქტი ჭირდებოდა. იქიდან გამომდინარე 500-ი გვენდო, დამატებით მოვიზიათ ინვესტიცია ერთ-ერთი წამყვანი ვენჩურული ფონდისგან ჰოლანდიაში, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მომდენო ერთი წლის განმავლობაში სრულად ფოკუსირებულები ვიყოთ პროდუქტის განვითარებაზე და გაზრდაზე. ძალიან კარგი რაღაცები ვისწავლეთ, კონკრეტულად ინსტრუმენტები, ხელსაწყოები და ტექნიკები, როგორ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ვიყოთ უფრო სწრაფები და უფრო სწორად როგორ ვიმუშაოთ. ძალიან გვიხარია, რომ ბოლო ეტაპზე ვართ, რადგან გრძელდება ჩვენი მხრიდან ამ ცოდნის მიღება და იმ გამოცდილების გაზიარება, რომელიც 500-ს აქვს უკვე 10 წლის განმავლობაში დაგროვილი. 500 Georgia საქართველოს მასშტაბით ხორციელდება და აქსელერატორში ჩართულ სტარტაპებს შესაძლებლობას აძლევს თავიანთი იდეების დახვეწაზე მრავალწლიანი გამოცდილების მქონე წარმატებული კომპანიის დამფუძნებლებთან ერთად იმუშავონ. პროექტი ქვეყნის სტარტაპ ეკოსისტემისა და საინვესტიციო პოტენციალის განვითარებას ისახავს მიზნად. შარშან, როცა მოგვეცა საშუალება GITAS-კან და 500-ისკან, რომ ჩართულიყავით როგორც პარტნიორი ორგანიზაცია, ამ შემთხვევაში საინვესტიციო პარტნიორი ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, დავით ახმეტ და დიდი სურვილი დავით ახმეტ ამ წინადადებას. საქართველოს ბანკის ჯგუფის როლი ამ პროექტში და ამ აქსელერაციის პროგრამაში არის როგორც საინვესტიციო პარტნიორის როლი, რაც გამოიხატება იმით, რომ პირველი ნაკადის 15 სტარტაპი ამ შემთხვევაში მიიღეს ინვესტიცია საქართველოს ბანკისგან, შემდგომი მე-5 სტარტაპი, რომელიც გავიდა შემდგომ ფინალურ ეტაპზე, მიიღებენ კიდე დამატებით დაფინანსებას, საინვესტიციო დაფინანსებას საქართველოს ბანკის ჯგუფიდან და შემდგომ უკვე ფინალისტი სტარტაპები მიიღებენ კიდე დამატებით დაფინანსებას და შეიძლება ექნებათ საშუალება გაემგზავრონ კალიფორნიაში, სილიკონველიში და წარადგინონ თავისი წარმატებული სტარტაპი უკვე უფრო მასშტაბურ, უფრო ბევრ კომპანიასთან, უცხოურ კომპანიასთან. 15 სტარტაპი, რომელიც თავდაპირველად შეირჩა ბოლო სამ თვეში მათ კოვიდის შემდგომ, მათ 2.5 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციები მოიზიდეს საქართველოში. ეს არის უდავო დადასტურება, თუ რამხელა პოტენციალი გააჩნია აქსელერაცია გავლის სტარტაპებს საქართველოში ინოვაციების ეკოსისტემას და ეს უბრალო დასაწყისია. ჩვენ ველოდებით ექსპონენციალურ ზრდას თითოეულ სტარტაპთან მიმართებაში. ინფორმაციისთვის, 500 სტარტაპსი მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი აქსელერატორია. 2010 წლიდან სილიკონ ველიზე მისი დაარსების დღიდან 500 სტარტაპმა 2400-ზე მეტ კომპანიაში მოახდინა ინვესტირება. დღესდღეობით კი მისი კაპიტალი 600 მილიონ ამერიკულ დოლარს აღემატება.